ძალიან საინტერესო სტუმარი შემოგვიერთდა და ბოდბის წმინდანინოს სახელობის მონასტრის წინამძღვარი იღუმენია თეოდორა მახულაძე. დილომშვიდობისა. დედაო, დილომშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დაბრძანდით. დაბრძანდით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავ ჩობა ახალ წელს და დამდეგ ჩობა ახალ წელს და უწმინდესის დაბადების დღეს ასევე. თქვენს გილოცავთ ჩობა ახალ წელს, უწმინდესის დაბადების დღეს და ამ არაჩვეულებრივ სტუდიას, რა პირველად ვარ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში. მადლობა. დედა თეოდორა, ჩვენ ვიცით თქვენი განსაკუთრებული სიცოცხლისა და სიყვარულის შესახებ უწმინდესის მიმართ ამ სტუდიაშიც არაერთხელ გვისაუბრია ამ საკითხზე და ეს დამოკიდებულება ძალიან კარგად ჩანს უწმინდესისადმი მიძღვნილ იმ სამ მინიატურაში, რომელიც თქვენ სხვადასხვა დროს აჩუქეთ მას. მოგვიყევით ამ მინიატურების შესახებ, როგორც ვიცით ჩვენი უწმინდესია გამოსახული და სახარებისეულ სამ ეპიზოდს ასახავს. ხო, რაღაც ესეთი შეუკვეთეთ უწმინდესისთვის სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა ზოგჯერ დაბადების დღეზე, ზოგჯერ იმაზე, სამი ესეთი მინიატურა და სხვადასხვა დროს ვაძლევდით უწმინდეს. ერთში არის, ესე იგი, წყემსი კეთილი და უწმინდესის სახე არის გამოსახული მასზე და სხვა შეიძლება ვიღაცა მოგწერა ერთხელ, რომ ესო წყემსი კეთილიო, მარტო ქრისტე არიო და ჩვენ ვიცით, რომ ეს ყველა მღვდელმთავარი ქრისტეს განასახიერებს და ეს ომოფორი, რომელიც აქვს მღვდელმთავარს შემოხვეული, ეს არის ზუსტად აი ამის სიმბოლო, რომ წყემსმა კეთილმა დაუტევა 99 ცხოვარი და ერთი საძებნელად წავიდა და ეს სწორედ მაგას აღნიშნავს. და ყველა მღვდელმთავარი რეალურად ქრისტეს განასახიერებს და მისი მსახურება ქრისტეს მსახურების გაგრძელებაა და აქ ეს წყემსი კეთილი, ნუ აქ ჩვენ ეს რა თქმა უნდა ეს არის წინამძღოლის ფუნქცია და წინამძღოლის სახე და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ ის არის ჩემი საზრით, რომ აი ხმა ესმით და ამ ხმას აღიქვამს ცხოვარი. ცხოვარი აი ცხოვარს ესმის წყემსის ხმა. და უწმინდესი ძალიან ხშირად აი რო ხმასაც რო არიღებს ხოლმე, აი რაღაცნაირად მრევლი გრძნობს მის განწყობას, მის დამოკიდებულებას რაღაცის მიმართ და ეს აი თანამედროვე სიტყვაა ხო ლიდერი და ლიდერები სხვადასხვანაირები არსებობენ და აი სულიერი ლიდერის ფუნქცია სწორედ ის არის და იმით განსხვავდება თქვა ჩვეულებრივი ადამიანისგან, რომ სულიერი ლიდერი შენ რაღაცნაირად გეხმარება, რომ შენ სწორი გადაწყვეტილება მიიღო და გეხმარება ამის აი გადადგმაში, ამ ნაბიჯის გადადგმაში და ეხლა ის რა ქვია, ნაპოლეონი იყო დიდი ლიდერი, მაგრამ თავის ჯარისკაცები, როცა საჭირო გახდა აი ბოროდინოს ბრძოლას დროს დაწვა ეს რა ქვია ხიდი და რაღაცა ნაწილი თავის ჯარის ფაქტიურად გაიმეტა სასიკვდილოდ და და უწმინდესი და წყემსი კეთილი სრულიად საწინააღმდეგო ის ცხოვარისთვის თავსდებს და აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ აქ თავისთან კი არ მიყავს და თავის ამბიციებს კი არ ამსახურებს, სულიერი ლიდერი ამსახურებს ღმერთს და აი გზას აჩვენებს, როგორც აი იოანე ნათლისმცემელი რომ ამბობს, აი კრავი ღვთისა, ესე იგი აი ეს არის აქ თავისკენ კი არ მიყავს, არამედ ღვთისკენ. და უწმინდესი, ნუ ნამდვილი სულიერი ლიდერია და ნამდვილი წყემსი კეთილია და აი მართლა რომ თითეული ჩვენთაგანისთვის, აი სულ ეგ რო არა, აი უწმინდესი რო არა, ვერაზდროს ჩვენ აი ჩვენ მაგალითზე ვიტყვი, რომ ვერაზდროს ჩვენ ვერ გადავდგამდით ამ ნაბიჯს მაგალითად, რომ მონაზვნები გამხდარიყავით და აი ამდენი ადამიანი, ამდენი სასულიერო პირი, ესეთ აი მის გარეშე ხო თავშიც არ მოგვივიდოდა უბრალოდ და გარდა იმისა, რომ რაღაცნაირად აი გაჩვენებს თავისი მაგალითით და სიტყვით და რაღაცნაირად უხილავი ძალაა ეს, აი რომელსაც რაღაცნაირად აი რომელიც მიყავხარ, ასე ვთქვათ, რომელსაც მიყავხარ, რომლითაც მიყავს აი ეს ცხოვარი კეთილ წყემს. დიახ, თეოდორა, ვიდრე გადავალთ ჩვენ მეორე მინიატურაზე, ეს არის უძღვების შვილი, სადაც მამის, ასე ვთქვათ, მამის სახე აქვს უწმინდეს.
რომელიც თქვენ მიუძღვენით მონასტერმა აჩუქა მის უწმინდესობას. Რა მინდა კითხოთ, თქვენ ძალიან ბევრი წელია უწმინდესთან გაქვთ ურთიერთობა, აი მისი აღსაყდრების პირველივე წლებიდან მიხვედით ეკლესიაში და აი ახლაც აღნიშნეთ, რომ ეს გადაწყვეტილებაც, რომ შემდგომში ცხოვრება დაგეკავშირებინათ დედა ეკლესიისთვის, სწორედ უწმინდესის პიროვნებიდან გამომდინარე მიიღეთ და მას ჰქონდა გადამწყვეტი როლი ამ თვალსაზრისით. დაუმძიმდა წყემს კეთილს ჯვარი, აი იმ პერიოდშიც ძალიან ძიმე იყო უწმინდესის ჯვარი. იმიტომ რომ რთული დრო იყო და მზიანი ღამე უწოდა ხომ თვითონ პატრიარქმა იმ პერიოდს. და ახლაც ძალიან რთულ დროში ვართ. ცხრებმა დაუმძიმა ეს დაკარგულმა ცხრებმა განსაკუთრებით პატრიარქ ჯვარი. იცით რა, უწმინდესის მე ესეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ აი უწმინდესის მთელი ცხოვრება მართლა ჯვარცმაა რა. და აი ეს აი სულ ფიქრობდი ღმერთო ამ ასაკში ადამიანს კიდე ესე აი ჩაუმწარო ცხოვრება, როგორც თქვათ ახლა ხან იყო. Ну არ ვიცი, იშვიათია ესეთი რამ, მაგრამ იცით რა არის საოცრება, რომ აი მიუხედავად ამ თილის წამებებისა და ეკლესიის მიმართ ხო დამოკიდებულება შეიცვალა ძალიან. მიუხედავად ამისა, რაღაცნაირად უწმინდესი აი ეს რაღაცნაირად უძლებს ამ ყველაფერს და მისი რაც მთავარი აი სწორედ ეს არის, რომ რეიტინგი არ აკლდება. აი რეები არ დააბრალეს, რა არ თქვეს, მაგრამ აი 88% აქვს ბოლო მე შედეგებით უწმინდეს რეიტინგი. ესე იგი სწორედ მაგაშია საქმე, რომ აი ცხოვარს თავისი მწყემსის, ნამდვილი მწყემსის ხმა ესმის და გრძნობს და მიყვება იმას და არა ამ ტყუილებს და ცილისწამებას და რაღაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უძღებიშვილის იგავის სწორედ ეგ არის, რომ ეს мама, რომელიც ხო არ გაყვებ წემსი კეთილი, იქ მიყვება, მისდევს იმ ცხოვარს ერთსალს და აქ ამ შემთხვევაში ის ელოდება და ელოდება, ისე ელოდება, როცა როდის დაბრუნდება ეს თავისშვილი და რო დაინახავს ახლოს მოსულს, კი არ დაელოდება, რომ მოვა და შენდობას ითხოვს, რაღაცა დაუჩოქებს, ეს თვითონ გაიქცევა და თვითონ მოეხება კისერზე, მეამბორება და რაღაც ძალიან გულისამაჩუყებელია საერთოდ ეს ისა, ეს მე ძალიან ჩემს ყოველთვის ძალიან მოქმედებს ხოლმე ესა და ყველაზე მეტად კიდე უწმინდესის სახეს ამ მამაში ვხედავ, სხვათა შორის რაღაცა მოსიყვარულე მამაში, რომელიც ერთ შილს ხო ესე ხდება და იმ წუთას არც დაფიქრდება ეს ამოსელი პირველი ჩააცვით და ბეჭედი გაუკეთეთ და ხამლები ჩააცვით და მეორე შვილის მიმართაც რაღაცნაირად რო ამბობს, რომ აი ყველაფერი ჩემი შენია, შენ მარადის ჩემთან ხარ, აი მე და შენ ერთნი ვართ, აი შენ არაფერი არ გაკლდება იმითი, რა რო შენ ძმას ეს რაღაცა ასე ხვდებით ჩვენ და არ გამოყოფს არც ერთ მეორესგან. ხო, არა, რაღაც ისეთი სითბოა, იცი, ერთის მიმართაც და მეორეს მიმართაც და ისე გავს უწმინდეს რაღაცნაირად, აი ხასიათით მის ხასიათს გავს და მე ჩვენ ხო ყველამ ვიცით ახლა შინაურებმა უწმინდესი როგორ ელოდება უძღების შვილების მისვლას, არა ერთის და არა ორის. ბევრი უძღების შვილი ყავს სამწუხაროდ და ერთხელ რო სხვათა შორის რო ვაჩუქე ერთხელ ეს მინიატურა რო ვაჩუქე უწმინდეს მომკითხა, რომ ეს ვინ არის ამ უძღების შვილზე? ეს შენ ახარ მე უნდა. მე ხარ მეც ვარ, ეს მთელი საქართველოა რეალურად და დედა თეოდორა, აი თქვენ ბძანეთ, რომ ძალიან გავს უწმინდესის ცხოვრება, აი უძღების შვილის იგავს. ზოგადად როგორ შეერჩიეთ მინიატურები? აი რისით მაგინდოდათ ამით უწმინდესისთვის? რა იყო შემდეგი მინიატურა და როგორ უწმინდესის ცხოვრება როგორ ჩაატიეთ ამ სამ მინიატურაში? ხო, შეიძლება კიდე ძალიან ბევრი სახე მოგვენახა, მაგრამ აი ეს ხო მეტაფორებია, სულ ხა ცხვარი სიტყვაზე ვამბობ. დიახ. ისეთია, ხო რაღაცა ცხარევით მიყვება, შეიძლება ადამიანმა ჩათვალოს, რომ აი რაღაცა ესეთი გადაწყვეტილების მიღების უნარი არ აქვს და მიყვები. სინამდვილეში ეს ხო მეტაფორაა და ცხვრობა, ასე ვთქვათ, არ არის ადვილი, ესეთი სერიოზული რაღაცა გადაწყვეტილებები უნდა მიიღო, ხო როდესაც მიყვები შენს წყემს, ეს ხო რაღაცნაირად ძალიან დიდი ძალისხმევას ითხოვს ადამიანისგან, ეს ხო ადვილი არ არის, რომ ქრისტეს გაყვე, რამხელა რაღაცა ვაშკაცობა უნდა ხო ამას და მესამე მინიატურა რაც შეურჩიეთ, ეს იყო გამოვიდა თესვარი თესვად და უწმინდესის სახეა აქაც და ნუ ესეც ფაქტიურად ყველა მღვდელმთავარის მოვალეობაა, რომ ეს დათესოს სიტყვა და არა მარტო სიტყვა, არამედ აი საქმეც და
თავის მაგალითი რეალურად მაგალითის მიმცემია ხომ წინამძღოლი ყოველთვის და აი უწმინდესი ხო სულ თესავს და თესავს ამ ახალგაზრდობიდან რამდენი იმუშაკა და ამ თესს ხო ეს თესლი ხო ზოგან იქს ვარ ზოგან ეკალბარდებში ვარდება ზოგან გზაზე ვარდება ზოგან კლდოვანზე ვარდება და მაინც თესავს ეს თესვარი მიუხედავად იმისა რომ თქვათ იქ სადმოხდება ძალიან ხო სადმოხდება აი არიცი ხო რა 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 როდის გაღვივდება და თქვათ შეიძლება რომ ამბობენ რომ აი მე რაღაცა ეკლესიაში მივედი დავბკოლდი რაღაცა ვიღაც არ მომეწონა რაღაც როგორი ქცეოდა და მე რა ეკლესიაში ნამდვილეში მაგაში კი არ არის საქმე სინამდვილეში ის არის რომ კლდოვანზე დავარდა და ზედაპირიზე იყო, ანუ არ იყო სიღრმეში, სიღრმე არ ქონდა ამ რწმენას და ეს ნიადაგი არ იყო ისეთი ნოყიერი, რომ ვთქვათ, ეს ვერ გაედგა ფესვი, ნაყოფი გამოეღო და სიღრმეში ეგარი თორე. აბა როცა ვთქვათ, ეკლესიაში სიარული რაღაცნაირად ესეთი მოდური იყო, მაშინ დადიოდნენ და როცა პატარა განსაცდელი მოვიდა და ეხლა ესეთი антипропаганда, ხო, რაღაცნაირად ეკლესიის მიმართ, ეხლა დატოვეს ეკლესიები და ეხლა რაღაცა კრიტიკულად არიან განწყობილი. ეხლა ოპოზიციაში გადაიხო, ეხლა აღმოაჩინეს კრიტიკოსების როლი მოიგეს. სინამდვილეში ეს რწმენა, უბრალოდ ისეთი იყო რა, არამყარი და არაღრმა და ეგ არის რეალური მიზეზი, თორემ. და მე ესე მგონია, რომ სხვა შეს მე უფე დანიელი ამბობს ხოლმე ხშირად და ძალიან მე მინდა რომ ამის მჯეროდეს და მჯერა რომ აი ეს რაც უწმინდეს მა დათესა ეს მომკა ეს კა ჯერ არ არის დაწყებული ჯერ ძალიან პატარა ესე ვთქვათ ნაყოფი მოვიციეთ და წინ გვაქვს ჩვენ ეს უწმინდეს ის ამდენი წლის დათესილი ნაყოფი ჩვენ კიდე აი ხო წერია 30-ად 100 მაგათ 60 აი 100 ჯერ მეც მივიღებთ ესეთი რა ვიცი ჯერა რომ ესე იქნება. სხვათაშორის ერთხელ თქვენ თქვით ჩვენთან ეთერში დედა თეოდორა რომ მე მჯერაო რომ უწმინდეს საუკეთესო ჯერ კიდევ წინ აქვსო და ეს სიტყვები ძალიან დავამახსოვრდა და ამის ალბათ გვინდა გჯეროდეს მთელ საქართველოს რომ საუკეთესო ჯერ კიდევ წინ არის და ჩვენ ამას ყველა ვნახავთ. იმედია. ღმერთმა გვაჩვენოს აი სუ ფიქრობ რომ უწმინდეს ხო სუ ყველა ხა ჯანმრთელობას და დღეგრძელობას უსურვებს და აი ძალიან მინდა რომ უწმინდეს მაინ რაღაცნაირად სიხარული ნახოს ამ ცხოვრებაში ისეთი რომ აი თავისი ამ შრომის მართლა ეს ნაყოფი ნახოს რა აი რაც მაგამ მთელი თავის ცხოვრება თესა და ამდენი იშრომა ადამიანმა ამ ხელაღვაწლი გაწია და რომ რაღაცა მართლა ნახოს ამ თავისი შრომის ნაყოფი ასმაგად როგორც თესვარში არის თეს არის აი თქვენ კითხვით რომ აი მინიატურა რომელიც აჩუქეთ უძღების შვილის მინიატურაზე მან კითხათ ვინ არისო ეს უძღებიშვილი? აი სხვა მინიატურებთან დაკავშირებით რა რეაქცია ჰქონდა უძმინდეს, როდესაც გადაეცით საჩუქარი? პირველად ეს ხომ წემსი კეთილი ვაჩუქე და ისე უყურებდა, უყურებდა რაღაცნაირად თავის იმას და არაფერი არ თქვა პირველზე. აი მეორეზე მკითხა მარტო. ეს შენა ხარ მითხრა და ეს მესამეზეც ისე ჩუქნი ხოლმე უკვე იცის რომ სერია გვაქვს ამ საჩუქრების და რაღაცნაირად დიდად აღარც რეაგირებს ხოლმე. მაგრამ საერთოდ ისე ესეთი საჩუქრები, როცა რაღაცას შინაარსდება ამ საჩუქრებში, ყოველთვის ესე ძალიან ყურადღებით უყურებს ხოლმე და ათვალიერებს და ერთხელ ვაჩუქე რაღაც ესეთი ძალიან კარგი ნახატი იყო რა და ესეთი ცხენი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ტვირთი მოაქვს რაღაც ესეთი, აი ძალიან ლამაზი ნახატი, არაჩვეულებრივი და უყურა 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 ეს მე ვარ ამას მე ხარი თქვენს ეს პოვეს ეს თქვენი ტვირთია თქო რა რაღაც ახლა ამ ხელა ტვირთს რო ზიდავს უწმინდესი ამდენი წელი რა ვიცი ახერხეთ ხოლმე ხშირად შეხვდეთ უწმინდეს ბოლო პერიოდში თითრა ვერ არ მინდა ხოლმე რომ შევაწუხო აი რო ვიცი რომ რაღაცნაირად როგორ მდგომარეობაშია ხო როგორ სუსტად არის და რაღაცნაირად უცდილობ ამას წინათ მივედი 25 არა მანამდე იყო რაღაც ვა მგონი ანგელოზის დღე იყო და რაღაცა ის წამაკითხა მარტო ვიყავით და წამაკითხა რაღაცა ლოცვები დაუჯდომელი წამაკითხა და რაღაც ისეთი მართლა ისეთ იმაშია იცით როგორ არის აი მარტო ლოცვაშია რა აი მისი ფაქტიურად ხო
ცხოვრება არის მარტო ლოცვა, როგორც აი მე დავინახე. Აი პრაქტიკულად მთელი დღე ლოცულობს. Და რაღაცნაირად ეს არის, რაზეც დგას ახლა ჩვენი. ხო. დედა თეოდორა, ჩვენ ვიცით კარგად, როგორი იყო საქართველო, როგორი იყო საქართველოს ეკლესია, როდესაც მისი უწმინდესობა, როდესაც მისმა უწმინდესობამ ჩაიბარა. Არაფერი რომ არ არსებობდა, ამაზე ხა ბევრს არ ვისაუბრო, უბრალოდ მინდა გკითხოთ, რომ არ ყოფილიყო უწმინდესი, როგორც პიროვნება, ასეთი ძლიერი. Дро майнц მოიტანდა იმ ყველაფერს, აი დღეს ხშირად საუბრობენ ხოლმე რომ ეს ყველაფერი თითქოს რაც უწმინდესმა შექმნა, დრო მოიტანა. Რეალურად ჩვენ ვიცით რომ მისმა პიროვნებამ შექმნა. Რომ არ ყოფილიყო უწმინდესი ისეთი როგორიც არის, შეძლებდა ამ ყველაფრის შექმნას? Არა, რა თქმა უნდა. Რაც დღეს გვაქვს, რითიც ვამაყობთ. Ხო, არა, რაღაცა უწმინდესი თუ იმას გულისხმობენ რომ თქვა რაღაცა ეს საბჭოთა კავშირის ნგრევის პერიოდში დაემთხვა და ну, разнерет ეს გადაფასება, გადმოფასება მოხდა ფასეულობების, მაგრამ ამას რო არ დახვედროდა ესეთი ძლიერი ადამიანი, როგორიც არის პატრიარქი, ცხადია, დიახ. ცხადია, ეს ვერაფერი ვერ მოხდება და ჩვენ მაგალითზე ხა რაღაცნაირად უწმინდესი რო გახდა პატრიარქი, აი რაღაცა ძალიან დიდი ნაკადი ადამიანების მივიდა ეკლესიაში. აი უბრალოდ ისეთი როგორ გითხათ, ისეთი დიდი მოვლენა იყო ეს. აი მე მახსოვს ჩემი მშობლები და აი ყველა მთელი საქართველო. მე პატარა ვიყავი მაშინ ჯერ ეკლესიაში არ მივსულვარ, ასე ვთქვათ, ნამდვილი მისვლით, მაგრამ მახსოვს რომ წაგვიყვანეს ჩვენ და რაღაცაა, აი საქართველოში იყო მოვლენა ეს რა. ყველა მაღაზია ლაპარაკობდა, რომ აი მოვიდა პატრიარქი. ჯერ საბჭოთა კავშირია პრინციპში რა დროის გრევა გაქანებულიო 77 წელს და ჩვენ როცა მივედით ეკლესიაში, ეს 85 წელია, ჯერ კიდე საკმაოდ ცოტანი, ну, არა ვართ ძალიან ბევრნი, მაგრამ ვართ ახალგაზრდები და უწმინდესი რო არა, უბრალოდ ჩვენ თავშიც არ მოგვივიდოდა. აი ეს მონაზნობა, ბერობა, მისმა პიროვნებამ განსაზღვრა თქვენი შემდგომი არჩევანი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამას აი, ну, ნამდვილად ესე, იმიტომ ჩვენ არა ვართ თქვენი, თქვენი თაობის. ჩვენი თაობის, ხო, ჩვენ ვართ ეს რაღაც ჯგუფი, მე ყოველ მრავლობეში, იმიტომ რატო ლაპარაკობ. დედა მარიამი, დედა ელისაბედი. ეს არის თელი, აი ჯგუფის არა მარტო, იცით უამრავის მღვდელმთავარი, ჩვენი მრევლი იყო სხვათა შორის და მაშინდელი, აი 85-88 წლები, 88-ში უკვე მონასტერში წავედით და ეს იყო მთელი აი რაღაცა მოძრაობა. ჯერ ერთი როგორ იყო, იცით, ყოველ დღე ვიყავით ეკლესიაში, ორ შაბათს ქონდა პარაკლისები, სამ უწმინდესი ატარებდა, სამ შაბათს პარაკლისი, ოთხ შაბათს რაღაც ეს გასვლა ქონდა, სადღაც ოთხ შაბათები, ხუთ შაბათს ქონდა შეკრება სახლის კურთხევებზე. Параскеვი ქონდა ერთადერთი დღე როცა ეკლესიაში არ დავდიოდი და ადგილს ვერ პოულობდი, უბრალოდ და შაბათი კვირა ისედაც ხო ეს შაბათის ლოცვა და კვირის წირვა და აი როგორ გითხრათ, მთელი ჩვენი ცხოვრება რაღაცნაირად აი უწმინდესი ის ახერხებდა რომ აი ბოლომდე ჩართულები ვიყავით ამ ეკლესიურ ცხოვრებაში. ეს ჩვენ მართლა სტუდენტები ვართ, ჯერ კიდე სტუდენტები ვართ რა, ეს 85-ში ჯერ კიდე სტუდენტები ვართ და აი ესეთი აქტიური და აი სიცოცხლით სავსე ცხოვრება ქონდა და რო ვამბობ ხოლმე, იცით, აი რაღაც აი პირველი ქრისტიანული თემი რო იყო, ალბათ ესე ამას შევადარებ. აი ძალიან რაღაც როგორ გითხრათ, ისეთი აი რაღაც ცეცხლი გვენთო რა გულებში ყველას და ამ პატრიარქთან ურთიერთობით რაღაცა ისეთი ყველაფერზე ესე ვთქვათ აი რაც არ უნდა ეთქო უწმინდეს გავაკეთებდით და ეს მონაზნობა უბრალოდ უწმინდეს მე ერთჩენიერ დღეს გითხრა რომ აი თუ თქვენ რაღაცა დაგვიბარა ეს ჩვენი მრევლი მაშინდელი და გითხრა რომ აი თუ მე ხო ფსკნილებს დაგირიგებთო და თუ იფიქრეთო მონაზნობაზეო და თუ ვინმე გადაწყვეტავსო ეს ფსკნილიო დაგრჩებათო და თუ გადაიფიქრებთ ან გათხოვდებით ბიჭებიც იყვნენ ჩვენთან ერთად. აი ماشي როგორ მიიღეთ ეს ფრაზა რომ თუ გადაწყვეტ მონაზნობას. არ იყო ძალიან უცხო იმ პერიოდში თუ უკვე რაღაცნაირად ეს გარდატეხილს აღმოჩნდა. არა, ეს იყო აი როგორ გითხრათ რა. აი რა თქმა უნდა ჩვენ ვიცოდით რომ უწმინდეს უნდოდა, რომ აი ეს ოთხ შაბათები მოიგონა აქედან გამომდინარე უნდოდა რომ აი რაღაცა ეს წმინდა ადგილების მოლოცვა და ნახვა რაღაცნაირად ეს ძალას მოგვცემდა და ეს იყო რაღაც როგორ გითხრათ, აი ამაზე რომ არაზრუს არ გიფიქრია, ეხა მონაზონი თვალით ნანახი არ მყავდა, როგორ უნდა მეფიქრა საერთოდ და
ეს უწმინდეს, მაგრამ მოინდომა და მოგვიწოდა და სრულიად ყოველგვარი დაძალების გარეშე, უბრალოდ მოგვიწოდა. Რა თქმა უნდა, ჩვენ დავიწყეთ ამაზე ფიქრი, ახლა უწმინდეს ის ისე გვიყვარდა ჩვენ ყოველთვის და ისეთი დიდი ავტორიტეტი იყო ჩვენთვის და ისეთი მაგალითი იყო ჩვენთვის, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ დავიწყეთ ამაზე ფიქრი და იქიდან ახლა იმ ჯგუფი იმ ადამიანებიდან ხო გეუბნებით იმ უამრავი მომთავარია. Ჩვენს გარშემო მომთავარები, მონაზვნები, იღუმენიები, ბერები და მრავლდება და მრავლდება ეს რიცხვი, მაინც ღვთის წყალობით. ჯერ კიდე უწმინდესია, ის სულ ახო ეს რაღაცნაირად ასაკში შევიდა. მიუხედავად ამისა, ის სულ აგრძელებს ამ თესვას, ამ რაღაცა აი ამ ქმედებას სულ აგრძელებს და დღესაც კი ყავს ახალი სულიერი შვილები, ასე ვთქვათ. შვილიშვილები კი არ არის, მისი შვილები. Да, сход შორის მყავდა ერთ-ერთი მათგანი პირველ ბლოკში დედაელპირი და მასაც დაუსვით ეს შეკითხვა უწმინდესი თვისებებთან დაკავშირებით. Არის თვისებები, რომელსაც ჩვენ ყველა ვხედავთ მთელი ერისთვის თვალსაჩინო, მისი სიბრძნე, სიყვარული, მისი ძალიან დიდი ადამიანობა, მაგრამ არის რაღაცები, რასაც მხოლოდ ის ადამიანები ხედავენ, ვისთანაც მას აქვს ახლო ურთიერთობა, უშუალო ურთიერთობა. Და თქვენ რა შეგიძლიათ ამ კუთხით რომ გითხრათ უწმინდესის თვისებებზე, მის პიროვნებაზე? Ეს არის უკიდეგანო სიყვარული ადამიანების რა. აი ეს არის მთავარი რა. ეს არის მწყემსის ხმა, რომლის გამოც მას ვენდობით და მიყვებით, რომ ეს არის რაღაცნაირად აი უკიდეგანო სიყვარული მართლა და აი რომ ის რომ ელოდება ახლა ამ თავის უძღებს შვილებს და რომ სულ რომ ელოდება და რომ ნამდვილად ვიცით რომ რაღაცა გაუხარებს გულს მას და კი არ ვთქვათ დაუწყებს იმას რომ აი შენ ეს გააკეთე, შენ ის გააკეთე. ის ელოდება როგორც ნამდვილი мама და რა ვიცი მე ყოველთვის მაინც მიკვირს ხოლმე როგორ შეუძლია ეს რა. თან უწმინდესი აი არ არის ის ადამიანი რომლისთვისაც ამ შეურაცხყოფას და ამ ცილისწამებას რაღაცნაირად აი აისხლიტავდეს რაღაცნაირად. ეს ძალიან კივაც რა თქმა უნდა გულთან მიაქვს როგორ შეიძლება ეს არ განიცადოს. თუმცა ეს როდესაც ახლობლისგან და აი უახლოესი ადამიანი შვილის განაცხადა. რა თქმა უნდა და აი უბრალოდ საქმე იმაშია რომ კი ის კი არ არის რომ არ წყინს ან არ განიცდის, უბრალოდ მისი ეს უკიდეგანო სიყვარული ამას ყველაფერს ფარავს. აი 25 დეკემბერს ახსაპტრების დღეს წირვა სამების საპატრიარქო ტაძარში მეუფე დანიელმა ჩაატარა მღვდელმთავრებთან ერთად ესწრებოდით თქვენს დაგინახეთ დედაო შორიდან და აი ქადაგებისას მეუფე დანიელმა თითქოს მთელი ერის სურვილი გაახმოვანა. ისე დამრჩა ეს სიტყვები 102 ფსალმუნიდან სიტყვები თქვა მეუფე განახდეს ვითარცა ორბისა სიჭაბუკე შენი უწმინდეს ის მისამართით და ესეთ სიტყვები თქვა რომ ღმერთო კიდე უფრო დიდხას და უფრო ჯამრთელად აცოცხლე ჩვენი პატრიარქი და თითქოს მთელი ერის გულის თქმა და სურვილი უწმინდეს ის მიმართ გახმოვანდა იმ დღეს მეუფე დანიელის სიტყვებით და ეს არც ქადაგებაც არ იყო უფრო ლოცვას გავდა მე ასე აღვიქვი იმ მომენტში და თქვენი სურვილი რა არის უწმინდესის მიმართ და როგორ მიულოცავთ ჩვენი ეთერით? Ну, მე ისევ და ისევ ჯამრთელობის და დღეგრძელობასთან ერთად, რა თქმა უნდა, უსურვებ ძალიან დიდ სიხარულს, რომ აი თავისი ეს მუშაკობის ნაყოფი ენახოს, აი და გაიხაროს მისმა გულმა, მართლა ისე როგორც ეს სიხარული, აი ესე მგონია, რომ რაღაცა დიდი სიხარული რომ მიიღოს უწმინდეს მე ესე მგონია, რომ რაღაცა მის ჯამრთელობაზეც აისახება ეს, იმიტომ რომ რაღაცა მოწყენილიც არის ხოლმე, გარდა იმისა, რომ აი რაღაცნაირად ეს ასაკში შევიდა დაუძლურდა, აი რაღაცნაირად მოიწყენს ხოლმე და ხშირად ამბობს, რომ მოიწყინა ჩემთანა სულსაც ჩემსა და იმეორებს ხოლმე ამას და აი რომ გაიხაროს მისმა სულმა, აი მე სულესმინდა, რომ რაღაცა მარტო წამება რო არ იყოს მისი ცხოვრება, აი რაღაცა სიხარული ნახოს ცხოვრებაში. მთელი გულით უსურვებ უწმინდეს სიხარულს, რა ვიცი. ჩვენ გიერთდებით ამ სურვილში და არაჩვეულებრივი სურვილია. ძალიან დიდი მადლობა დედა თეოდორა გადაცემაში მონაწილეობისათვის, რომ მოიცალეთ ჩვენთვის და მობრძანდეთ. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის მონასტრის წინამძღვარი უღუმენია თეოდორა მახვილაძე.